ან დილადარ ველოდი რომ ჩემი გუნდის ჩემი მეგობრების წინაამდე და პირადად ჩემს წინაამდე სოდის სამხარეო სამართლოს უფროსი ბაკურგულუა დაგეგმავდა ესეთ ოპერაციას რომ ჩვენ დაგვაჯახებდა მანქანას ამ მანქანაში იქნებოდნენ კრიმინალები ნარკომანები გამოიყენებდნენ ამ ნარკომანებს იმისათვის რომ ჩაენერგათ ჩვენს გუნდში მე წინააღმდეგი ვარ დღევანდელ ქართულ პოლიციაში არსებული ნასეთკის ინსტიტუტის, დავერბოვკების ინსტიტუტის, ცრუ მოწმის ინსტიტუტის. მე წინააღმდეგი ვარ პოლიტიკურ ოპონენტებს ასეთი მეთოდებით ებრძოდეს 21 საუკუნის ქართული პოლიცია. ხელებს უგრიხავდეს მათ, ოპიუმიან წყალს ასხამდეს პირში და მერე იჭერდეს. მე ეხლა დღეს, როდესაც უკვე საშიშროება მოახლოებულია, როდესაც მე სახში შემომეჭრე, დედაჩემი როდესაც თავის ჩვენს ნათესავთან ერთად ჩემს სამუშაო ოთახში ნახულობს ადამიანს, რომელიც ცდილობს ჩემი ლეპტოპის აღებას. გუშინ საღამოს პირველ საათზე, როდესაც ეძალავებიან ჩემს კარებს და უნდათ ჩემი კარების გატეხვა და სახში შემოჭრა. და როცა მოულოდნელობისაგან, როცა დამინახა ამ კაცმა, გაიქცა ის, რომ მე ვერ დავეწეოდი. მე ვგრძნობ საშიშროებას. მე ვგრძნობ, რომ უკვე ჩემს წინააღმდეგ და ჩემი მეგობრების წინააღმდეგ რეალური საშიშროება დგას და ამიტომ საცდაოს ვხდი ამ კადრებს და ამ მოვლენას საზოგადოებისათვის. ესე კონჩილა და გმორთინ აშიმ გოუნესო ასე მუჩა. ვა, ასე მუდა. Просто ты гегманс кудуонс там, ра, да, кокимин куту артек, ду, артек да вартек. Ланги, когоян да то. Аси арцус из маси комцитен. Мунджехо цигоцти наси. Ма сахет вебшини, ра. Ва, мидгас камцмари, уртипцеба сентиназ. Багур вафи, да, ра. Ти судис танамшомире. Тазмир, да, да, тамирия, тазмирия. Амир тазмир, пару. Тазмир, а. Пару айчуна. Пару вообще. Суди жунчасе баку. Бакуру тен. Бакур гулва, пару. Мохеля гучрете. Ну ты хай гадабаши. Сканасагису. Жунчас хая 35. Хм. Цена сонро дегуч. Субидарно. Хм. Аси да арт мзгарин комцина. Сканда мучо мортсена. Кванжиани. კონჭიენ გინა გასაგები მაგრამ კონჭიენ ქიმკობუნი ხომ მძგარეს მუნს წამაიზგება ძო ჩაიშუ ჩამიშვა და გიონეს ოჭოფეს ოჭოფეს ბეშება ოჭოფეს ფალფაკლანდეს ვაი ნუ დუმა ვერ ბავგეზე მასანას ხანდა თიშენ მოლ გამიში მე ათხოვენ ვაფშე ეს გიდიპტებო მუჟა მუჟა ას ძირუნდა მოსვიტია ქიმკობო უცხას გაგოდან ერთს ქიმო გადევინას ვარდე გოზუ მოიო ამას ხო ვარდე კონძიამ გენგეგმა ადაში რა მომის განდაი გიჩი ასე თაკონჩი ძვალიაზინა უცხენო ვაი სკანდო დოენ მისუშა სუსუნტარე გიბრინ ვაი ინტერეს და ხო ასე ჩინა ხესაუბან განი გამო და იდუმ კიგენ ეგოჩი რა კიგენ გონდ ეგოჩი აგენ შემდო იგი მიგეთას გან წოიამი ასე გეგეთ და დინამი ვეკენ და ასე ვიგეჟნას ვარა სიკონტილა გაგეს სხვა ინახული შეული შილისი შენრიასე მაგო გეთხო წერინებს ანალიზ გვაკეთაცენ ზურშენ სი ასე მა დაუშად ვინა წეშ მიზან მური ნამდა მე აგესე ბოჯპანზო ჟიბან აგედებან სიმა ბოგუან მოგეკეთეთ პროჯობნა გეგმე ბირუან ის ძემი ხარის ვარა დინამიერი და ნაკეთებს გდოიდონ ძილი შეიძლება. მე არ შემხარეშა, მაგრამ ვсё. სტროგისტრიკ რა. მე თან წვეე გაგდან, დიდონ არის, მაგრამ მუშაობის შეადგენა. ესე მახო კიდე მაგას რა. გოძერა ნაჭარა. მე დაიფიქსირე უკეთება და კიმოვაც ეს. ამან რა ვაკეთებდი ეს მუშედონ არ ვეკეთიოს. ნუ გეყუთა, ვიდენ თუ ის დანიას აღმე. არა, დაიტრინეთ მოდი. ადი მანქანაში რა გვინდი დაგეგ? ადი რომ მანქანა, მოჭმარეს. მანქანა. ასე ბოშიკო. მანქანას უკვე არ აგოციო. ხოდო ნეშენი შეიძლება თია ვაფშენია, რა მორდასთან.
Patron soli gapsile buldu. Ene mamichka. Ishenda vardjari magishajar vartsuns. Umara satina undego vaugomidin sudindi. Var da sagibimam satina undego vartsuns kola kholu jeroslavian. Shirebe shirebe gatrebi. Ase mure da. Aroche. Igive tina. Ase magira gundira tins kola kholu restoras ugeto kholu. Aroche ra кешер тавазис роман ватку де мен ваванди кепкетат м кепкетат ди фиксиреби дижа яи дега ди гвечве я шанс вари пекети беге пегоюс анда ту гина чамашо ди ти кое кирега ду аноче тиня печинеби гапна тква м газис кан вахме блуру тиерсавас канганжирес ту кепкети ту майнес мипшо Кандаз чим бидрез шаре кима, андаз чумену. Ирдат хобе, иде чурс ходун зе. Ким да се ройду ма, сис канда тише ну ду гизе. Рос на бетин зуен да ра. Азе ком чуча, карча ми вши чиги да ру чко дэс, хо? Ми прэй чума. Гай ба, сим драшан бэзгэ чиву, карча ми вши. Це инак мжо хо, уце морту ос канда, ту мунчо. Тим драс морту се. А арсати чу гахали. Чи рагинша арсати чу гахали морц канда да адгил чена сина адгил учкуле да адгил зме морц яду келу сути я ахай гуше на уткане аз искан деген шу има митун кахаша да кули кули да нам бе арза жрага да ми тио песо из гана дгуран сути тодо анда да джари се сиям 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 ахаша гам шу югу да ахахуи гекетен суга амбе иму Ine ase ben zepiro uçkuna tene tası matine adbenceribim. Mat minç kutarçkune bitende zepiro uçkuna nende vartma vart kakas tak şekeba vamguna temi martulü bazguna. Ben eri gori ikim mi matum oldu. Ne, nasıl çünkü mucara tenen, tenen kuzul var cüme. Skanlıdı çünkü mod taş uçuk kudam cirem demiş. Ne, ma breline ma tenen nazir ebdu, brel inaşa vurek. Ma asim tun zallat diyor inaşa geçiyor bu kin, ma uğrarız geçiyor bu kin. Hem de çin ati reyalı ben mızgası, ma meçin. Atina oku çaril cüzas, eno çaril yoko cüzas gidiyor. Senle ne bismiyorsun tuvas, kotskan inaşı uçguşu, mızga inero, emkirtas da situasiya ki. Kot çıkayım o, ben giyo. Asın bahsi, mıcağı gicine de zarmuz gemi bu kapası, siko, radyo sanayişe kumor çıdı, mızgaren komzi yatın ataşı yemara. Asın, sen şu kakhali kolu, çörtü oz da. Asın, kegumun atıldım, eşeğitim var, mıcağı bayık azan. Çakırmayın da soru yapmayız. Ama bu bir şey çok ayı kadar. Bütün adı şeyini yurtsaydı ha. Geçti için halime gittim. Aşk o var ekim garen. Oğlum diyorsun ki hangi bu bir şey. Sen uç tanıştın. Çok tutuyor. Tamam. Bir de uçak mı da? Ne kadar kubiyem? Ali kaketi eskaldı. İzke gıma, rage mitat, sodma. Kamu uşva, nika kubi alikastan, ise ki masum da şeyt havası bina misviz narkotiki, tu alika, am narkotiz gayik etev da mere amis kadagebus, mi utan da sots, mere sodi movidu da alikastan, etko darom şen samas ik etev da agere guaps çanaceri, bela peri, amiti mohtevo da alikaz da verbev geba. Ase mo ikse odnen, ratkma da sva kundis evrefta, nik tüton ambos, niko akubi arom sots da gegi milikonda mikayas. Irguli mqopi adamianebich chamoeshorobina Mikhaelsatvis da tsiri gamoetkhara da amis mere marto datovebnen Mikhaels da mere rasuzamden da tkentvis gasagebia chven mains ar gapchertebit imitorom ertaderti iara chven am mozalade khelisupebis tsinande gzolis are khileba da simart